რესპუბლიკის ხელისუფლება ჩამოსული და თავისთავად ცხადია ვესტრები. ახლა ეს ადამიანი არის ერთი ადამიანი, რომელიც არის ავადმყოფი ადამიანი და მე ახლა ავადმყოფებზე კომენტარს არ ვაკეთებ ნამდვილად. ვთქვით, ვიყავი წამოყენებული ნაციონალური მოძრაობიდან და გავედი მაჟორიტარ დეპუტატად. მე ყველასათვის ნათელია და მთელი ქვეყნისთვის ნათელია, რომ მე გავაკეთე ოფიციალური განცხადება, თუ რატომ გავედი და რისთვის გავედი ნაციონალური მოძრაობიდან. დღეს ვარ დამოუკიდებელი დეპუტატი. ანუ სერვისულ პოზიციაში და ამდენად ჩვენი დამოკიდებულება არის ისეთი, რომ თუ რომელიმე ხელისუფალი გააკეთებს, თუ რომელიმე პოზიცია გააკეთებს ნორმალურ საქმეს, ჩვენ გავართ მის გვერდში. ეს ვაჟბატონი ახლა რომ იბრძანდება პირველ არჩევნებამდე, ქართული ოცნების საპარლამენტო იმის რა ქვია არჩევნებში კანდიდატი რომ იყო გურამ ოდიშარია, აქ არ შემოუშვეს. ეს იყო მისაბიშვილის დავალებით. ეს ის მისაბიშვილია, რომელიც 9 წლის განმავლობაში ჩადიოდა სამეგრელოში სააკაშვილის დანაშაულებრივ რეჟიმის იმ სასცილს, რაც ხდებოდა სამეგრელოში. უბრალოდ ეს არის ამბაზრზენი. მე განცხადება გავაკეთე Facebook-ზე, რომ თუ ვიხილავდი მისაბიშვილს, მე მექნებოდა. ჩემი რეაქცია ვინაიდან? მე ვიყავი ის ინგა ქადავა, რომლის ზურგზეც მოვიდა ქართული ოცნების გამარჯვება სენაკში, რომელსაც ეს ვაჟბატონი, ეს კრიმინალი მისაბიშვილი უშლიდა ხელს. სამარცხინოა, სირცხვილია. თუ მისაბიშვილი იქნება მხარდამჭერი მარგველაშვილის, უნდა თომი ომს მიიღებენ. ჩვენ არჩევნებს დავდებს, სულ სხვა შედეგებს მერე. მესაბიშვილზე პრეტენზია მექნება, აბარა იქნება 2012 წლის 15 აგვისტოს რო ჩამოვიდა ჩვენთან ბიძინა ზუგდიდში, ყველა თქვენი ქიყავით და იცით, ქვები დაკირტული მანქანები რო ჩამოიყვანეს წალენჯიხიდან, ზუგდიდი იმიდან, სენაკიდან და მაგას ხელმძღვანელობდა მესაბიშვილი და რა ცხვირი და რა პირი დადგა. 15 აგვისტოს თუ კლავდა ამ მესაბიბას, რა ქვია ივანიშვილს, თუ მოეკლა იმ დღეს, თუ კლავდნენ ესენი ქვით, რა ვიცი ახლა, ხვა კი არა, პატარა რაღაცა მოკლავს ადამიანს თუ ბედია, არა? დღეს რატო უედგა გვერდით? შია ვისია მესაბიშვილი რო იქნება მაგის ხარდამჭერი, იმიტომ წააგებს მარგველაშვილი ამის სიტყვაზე სრულ მნიშვნელოვანს გეუბნები. ეს იქნება ფაქტი, რაც ვთქვი მე მაისში, ივნისში, რაც ვთქვი მე აგვისტოში, რაც ვთქვი მე სექტემბერში, ის იყო მოგება და გამარჯობა და დამარცხება, რაც ნახეს. აი ვნახოთ, აღდგომა და ხვალიო. აი მესაბიშვილის დაირებს, რომ დაიხ სპეციალად უდგება მესაბიშვილს არ პოლიტიკი არ აქცეს რეგიონში და ის რომ ჩაქოლოს, ის რომ გაანადგუროს პრეზიდენტი არ გახდეს, იმისთვის არის დღეს მოსული. ეს ჯიბგირი